საქართველოს შეიარაღებულ ძალებში წითელას საწინააღმდეგო ვაქცინაცია მიმდინარეობს. Აქცია საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ურთიერთკოორდინაციით ტარდება. შეიარაღებულ ძალებში გამოვლენილი ინფექციური დაავადების შემთხვევის გამო საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობამ პრევენციული ზომები მიიღო. იმ სამხედრო ნაწილების მთელი კონტინგენტი აიცრა, სადაც ერთეული შემთხვევა იყო დაფიქსირებული. ამ დროისათვის შეიარაღებული ძალების 9000-ზე მეტ თანამშრომელს ვაქცინაცია უკვე ჩაუტარდა. აიცრა მთელი კონტინგენტი იმ სამხედრო ნაწილებში, სადაც იყო ერთეული შემთხვევები. ამჟამად მიმდინარეობს ჯარის საერთო მასიური აცრა, რომელიც დამთავრდება რამოდენიმე დღეში. ეპიდემიის გავრცელების საშიშროება ქართულ ჯარში ამჟამად არ არსებობს.